საუბარსაკრებლოს ფრაქცია რესპუბლიკელების თავმჯდომარე ხათუნა სამნიძესთან გავაგზავნებთ. მოგესალმებით, ქალბატონო ხათუნა. მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ქალბატონო ხათუნა, პირველ რიგში უნდა გკითხოთ ბავშვთა სამყაროს დაზარალებულთა შესახებ, რომლებმაც დღეს აქცია გამართეს საკრებულოს მიმდებარე ტერიტორიაზე. აქვს თუ არა საკრებულოს ბერკეტი, რომ რაიმე ფორმით დაეხმაროს ამ ადამიანებს? მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვისთვის. ბავშვთა სამყაროში მომხდარი ეს ტრაგედია და ადამიანები, რომლებიც დღემდე უყურადღებოდ არიან, არ არის მხოლოდ ერთი შემთხვევა, როდესაც მერია და საკრებულო ქალაქის ხელისუფლება ვერ ახერხებს, რომ კომუნიკაცია ჰქონდეს ამ ადამიანებთან და სწორი დაპირებები გასცეს და აუხსნას, რისი გაკეთება შეუძლია მერიას. ბუნებრივია, მერიას შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება და გასცეს კომპენსაციები, მაგრამ ეს რა თქმა უნდა იყოს დაფუძნებული გამოძიებაზე, შესწავლაზე საკითხის და შესაბამისად საკრებულოს თანხმობაც დასჭირდება ამას. მაგრამ სამწუხაროდ, როგორც ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ისე სხვა შემთხვევებში ჩვენ ვერ ვხედავთ, რომ მერს ჰქონდეს უნარი იმის, რომ ესაუბროს საკუთარ ამომრჩევ შეხვდეს მათ. ჩვენ მოუწოდეთ საკრებულოს უმრავლესობასო კომისია შევქმნათ და შევხვდეთ ადამიანებს და გამოვნახოთ საშუალება, რომ უშველოდ აუნაზღაუროთ კომპენსაცია მისცეთ, ისე როგორც ეს საჭიროა. ჩვენს ფრაქციაშიც არის შემოსული, ყველა ფრაქციაში შემოსული ამ ადამიანების განცხადება. ისინი საუბრობენ საკუთარ ზარალზე, საკუთარ სესხების ოდენობაზე, მაგრამ ბუნებრივია, ამას სჭირდება შესწავლა. მაგრამ შესწავლა კი არა, კომუნიკაციაც კი უჭირს მერიას საკუთარ ამომრჩეველთან და სამწუხაროა ძალიან, რომ მერს არა მხოლოდ საკუთარ ამომრჩეველთან, ოპოზიციის დეპუტატებთან, უმრავლესობასთან შეხვედრაც უჭირს და ის არათუ არ მოდის საკრებულოში, როდესაც ამას თხოვს მას კანონი და ჩვენ მას 15 ხელმოწერით გაუგზავნეთ წერილი, რაც ავალდებულებს მას, რომ გამოცხადდეს საკრებულოში. ჩვენ მას ვთხარი, მოუწოდეთ ანგარიში ჩაგვაბაროს ერთ კონკრეტულ საქმეზე, ცნობილ საქმეზე, ნაზღაიძესთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვესაუბრებდით სხვა მიმდინარე პრობლემებზე, მათ შორის ამ დღეს უკვე ძალიან მწვავე პრობლემაზე, რომელიც უკავშირდება ბავშვთა სამყაროში მომხდარ ხანძარს. მაგრამ მერი უგულებელყოფს კანონს, ის ესაუბრება ძალიან აგდებულად საკუთარ ამომრჩეველს, დეპუტატებს, იქნებიან ეს ოპოზიციის წევრები, იმიტომ რომ ჩვენ სხვადასხვა პოლიტიკური წარსულის, სხვადასხვა პოლიტიკური იდეოლოგიის წევრები საკრებულოში გავერთიანდით რამდენიმე საკითხის ირგვლივ და აუცილებელია, რომ ასეთ ვითარებაში მერს ჰქონდეს კომუნიკაცია ოპოზიციურ წარმომადგენელთან, ოპოზიციის წარმომადგენელთან, მაგრამ ის ვერ ბედავს ამას და არათუ აქ მოსვლა, ჩვენ ასევე მან დაარღვია კანონი და მისი ბრძანებით ჩვენ მერიის შენობაშიც კი არ შეგვიშვეს. ამიტომ ეს საკითხი და სხვა უამრავი საკითხი არის მერის პასუხისგებლობა პირველ რიგში. დღეს საკრებულოს თავმჯდომარე შეხვდა ამ ადამიანებს, მაგრამ ეხლა ასე მინდა გავუსვა, საკრებულოს თავმჯდომარე ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას, რადგან მისგან არაერთხელ მომისმენია განცხადებები, როგორიცა მერი მაშინ მოვა, როცა გადაწყვეტს, მერი იმას გააკეთებს, როგორც მისი გადაწყვეტილება იქნება. ეს განცხადებები ბუნებრივად ცხადყოფს, რომ საკრებულოს თავმჯდომარე ვერ შეძლებს ამ ადამიანების პრობლემის გადაწყვეტას და პირველ რიგში ამ საკითხებზე პასუხისმგებელია მერი და იმედი მაქვს, რომ ამ ადამიანებს ის დახმარებას აღმოუჩენს და შეძლებს ჩვენთან კომუნიკაციით, გაითვალისწინებს ოპოზიციის მოთხოვნებსაც, შეისწავლის საკითხს და ერთად ვიმსჯელებთ, თუ როგორ შეიძლება დავეხმაროთ ამ ადამიანებს. ხანძრით დაზარალებულები და ასევე სტიქით დაზარალებულები ჯერ კიდევ არსებობენ ოჯახები, რომლებსაც არაუნაზღაურეს არავითარი ზარალი. ეს ბუნებრივი არ არის კონკრეტული შემთხვევის პრობლემა, ეს არის ზოგადად პრობლემები, სისტემური პრობლემები, რომელსაც ადგილი აქვს მერიაში. მერია ვერ ახერხებს ამ პრობლემების მოგვარებას, როგორც ეს უნდა გააკეთოს მერიამ ყველაზე ახლოს მდგომმა ხელისუფლებამ საკუთარ მოქალაქეებთან, დედაქალაქის მოქალაქეებთან. გასაგებია, ქალბატონო ხათუნა, სხვა საკითხზე გადავიდეთ. პრეზიდენტის და პარლამენტის თავმჯდომარის მორიგ დაპირისპირებაზე უნდა გკითხოთ. თქვენ როგორ აფასებთ ირაკლი კობახიძის დღევანდელ განცხადებას, სადაც იგი ამბობს, რომ პრეზიდენტი პარლამენტის მიმართ უპატივცემლობას გამოხატავს? მოდით სულ თავიდან დავიწყოთ. ეს საკითხი და ესეთი უპატივცემლო განცხადება მე პირველად არ მესმის ქართული ოცნების წარმომადგენლებსა და ერთ არც კობახიძის ინიციატივა, რომ იერიში მიიტანოს პრეზიდენტს და მასზე შეურაცხყოფელი განცხადებები აკეთოს. ეს ჯერ კიდევ წინა ხელის, ანუ ჯერ კიდევ წინა მოწვევის პარლამენტის წევრებისგან არაერთხელ გაგვიგონია და იცით ძალიან კარგად, რომ პრეზიდენტის არჩევის შემდეგ ერთ-ერთი აკვიატება ასევე სამწუხაროდ
ყოფილი პრემიერის იმ ადამიანის ვის დღეს არაფორმალურად მართავს ამ ქვეყანას და ვისი პასუხისმგებლობაცა რაც პროცესებსაც აქვს ადგილი საქართველოში მასგან და მისგან დაიწყო პრეზიდენტის შეტევა მას აყვა მაშინდელი უმრავლესობა და ბუნებრივად ღენვანდელი უმრავლესობის რიტორიკაც დამოკიდებულება საპრეზიდენტო ინსტიტუტის მიმართ არის იდენტური იგივე ეს არავის არ უკვირს და კარგად ახსოვს ჩვენს მაყურებელს და მსმენელს როგორი განცხადებები გვესმოდა მაშინდელი უმრავლესობისგან მაშინ ჩვენ კოალიციის წევრები ვიყავით არაერთხელ დავიცავით პრეზიდენტის ინსტიტუტი ამის გამო პრობლემებიც ჰქონდა ბატონ ივანიშვილთან და მისგანაც მოგისმენიათ ალბათ ეს რომ ის არ აღიარებდა არ იღებდა პრეზიდენტის ინსტიტუტის დაცვას როგორც აუცილებლობას და დღეს რასაც ვხედავთ ქვეყანაში შეტევას სხვადასხვა ინსტიტუტებზე ეს არის ბუნებრივია გაგრძელება იმის რაც დაიწყო მაშინ დღეს შეტევა თვითმართველობაზე ნაზღაიძის საქმე არის პირდაპირ შეტევა თვითმართველობაზე ოღონდ თვითმართველობა არის ინსტრუმენტად გამოყენებული იმისთვის რომ ამ კორუფციული გარიგებით შეძლონ შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება შეტევა არის მედიაზე და ხედავთ რუსთავი ორის საქმეს რომელიც ასევე არის სამწუხაროდ ერთი ადამიანის აკვიატება და დღეს როდესაც უკვე მთელი ევროპა სტრასბურგის სამართლებრივად და ბრიუსელი პოლიტიკურად მხარს უჭერს ჩვენს ქვეყანაში თითოეულ ჩვენს მოქალაქეს რომელიც არიან ევროპული ოჯახის წევრები და ეს ჩვენი არჩევანია ევროპული გზა ევროატლანტიკური სვლა რომელიც არის შეუქცევადი პროცესი იმის ნაცვლად რომ ამ განცხადებებზე ამ რეაქციებზე ხელისუფლებას ჰქონდეს ადეკვატური პასუხი საღი გონებით შეხედონ ამ პროცესს და საკუთარ მოსახლეობას და ამომრჩევლებს ელაპარაკონ სიმართლით და აუხსნან რაშია საქმე ისინი ხიფსში არიან ჩავარდნილი აბსოლუტური ძალაუფლების და ატყუებენ საკუთარ მოსახლეობას რომ ჩვენ თითქოს ისინი ვინც ვიცავს თავისუფალ სიტყვას ვართ ანუ ისინი ხედავენ ამ დავას როგორც ნაციონალურ სამდენის საერთო და სხვა საკითხზე გადავიდეთ ქალბატონ ხატუნა ეგრეთ წოდებულ ციანიდის საქმეზეც უნდა გკითხოთ აუცილებლად პროკურატურის მიერ გასაჯაროებული მტკიცებულებების ნაწილი რამდენად არის თქვენთვის ამომწურავი თუ გაქვთ შეკითხვები საგამოძიებო უწყებასთან ისევ თავიდან დავიწყოთ გავიხსენოთ პირველი განცხადება პროკურატურის და პირველი განცხადება ხელისუფლების წარმომადგენლების რომლებმაც პირდაპირ მათ შორის პრემიერმა პირველ რიგში დაარღვია უდანაშაულობის პრეზუმცია და ჩვენ მაშინ მივიღეთ მათგან იმდენად უპასუხისმგებლო განცხადებები რომ არავინ არ დაიჯერა ის ვერსია რომელიც გააჟღერა პროკურატურამ პირველსავე განცხადების დროს და მე მეუწია მისი უარყოფა მე მეუწია ისევ დაბრუნება პირველ ვერსიაზე ბუნებრივი ამ პროცესში როცა ხედავთ უკვე დღეს ჩანაწერების ნაწილს რომელზეც ადვოკატები რომელსაც არ აქვს საუბრის შესაძლებლობა საუბრები არის დამონტაჟებული ეხება სხვა საკითხს ბუნებრივად ძალიან რთულია ამ პროცესში ვენდოთ ასეთ გამოძიებას მითუმეტეს მაშინ როდესაც 2 თებერვლიდან მიდის თვალთვალი დაკავებულ დეკანოზე დღესაც არ აქვს პროკურატურას ინფორმაცია ვისგან შეიძინა თუ შეიძინა მან წინანედი თუ პროკურატურა ასეთ ვითარებაში ვერეუბნება საზოგადოებას როცა ასეთი მაღალი ინტერესია ვისგან შეიძინა, როდესაც 24 საათი თვალთვალი იყო ამ ადამიანზე, ბუნებრივად ძალიან რთულია ვენდოთ ასეთ გამოძიებას და არ ჩავთვალოთ, რომ ისევე როგორც აღმასრულებელი ხელისუფლება იყენებს სასამართლო სისტემას საკუთარი გადაწყვეტილებების მისაღწევად, ისევე იყენებს პროკურატურას, რომ საკუთარი გადაწყვეტილებები მოიყვანოს სისრულეში. გასაგებია ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ შეკითხვებს საქართველოს ფრაქცია რესპუბლიკელების თავმჯდომარე ქალბატონი ხათუნა სამნიძე პასუხობდა.